ესენ მეტყოს არის ერთგვარი დამატებითი ხელოვნური დაბრკოლება იმისთვის, რომ ყველა მსურველზე არ გაიცეს აღნიშნული დოკუმენტი და ზოგადად ის რომ გალელები და განსაკუთრებით ახალგაზრდები სწორედ ასეთი დისკრიმინაციის სხვებული არიან, ეს უკვე წლების განმავლობაში ამას ადასტურებს კონკრეტული ფაქტები. შეიძლება ითქვას, რომ არის მთელი რიგი უფლებების შეზღუდული გალის რაიონში, ეს ეხება როგორც მშობლიურ ენაზე განათლების მიღებას, ასევე გადაადგილების თავისუფლებაში ხდება ხშირად ჩარევა, განათლების უფლება იქნება ეს დასაქმება თუ სხვა საჭიროებებზე წვდომა. რა თქმა უნდა, ეს შეზღუდულია და ეს დამატებით ქმნის გარკვეულწილად პრობლემას.